Ბორჯომის პროფესიულ სახელმწიფო თოჯინების თეატრში რიგით მეხუთე თოჯინური თეატრების ფესტივალის დახურვის ცერემონია გაიმართა. ფესტივალი 14-დან 19 დეკემბრამდე მიმდინარეობდა. საღამოზე ქალაქ თბილისის გიორგი მიქელაძის სახელობის პროფესიულმა სახელმწიფო თეატრმა მაყურებელს წარუდგინა სპექტაკლი „საქართველო“. Ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ზოგადად ამ ფესტივალის ჩატარება, იმიტომ რომ იკრიბებიან სხვადასხვა მუნიციპალური და სახალხო თოჯინების თეატრები, რაც ამ დარგის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ხდება დაგროვილი შემოქმედებითი რესურსის გაცვლა, გაზიარება. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ფესტივალის ორგანიზატორებს. ფესტივალის, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი არის საქართველოს თოჯინების გაერთიანება. ბორჯომის თოჯინების თეატრში დაღესტრებით თოჯინების გიორგი მიქელაძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის წარმოდგენა საქართველოს და მის შემდეგ მოხდება ფესტივალის დახურვა, დაჯილდოება, სადაც უკვე წარდგენილი იქნება ის ნომინაციები, რომელსაც პროფესიული და კომპეტენტური ჟიური აფასებდა. ფესტივალის ორგანიზატორია შემოქმედთა ასოციაცია „რევერანსი“ და ფესტივალი „მზიანი საქართველო“. ფესტივალის დამფუძნებელი და დირექტორი გახლავთ ქალბატონი თეა დავითაია. ბაკურიანში გაიმართა მუნიციპალური თეატრების ფესტივალი, თოჯინური თეატრების ფესტივალი. ჩვენი გაერთიანება მხარს უჭერს ამ ღონისძიებას. ჩვენ ბორჯომის თეატრის თოჯინების სახელმწიფო თეატრში დაუთმეთ სივრცე, სადაც გამართება დაჯილდოება, ასევე თბილისიდან ჩამოვიტანეთ სპექტაკლი „საქართველო“. Да, самомавлот фестивалის ორგანიზატორებთან ერთად გეგმავთ ჩვენ ჩავერთოთ უფრო მასშტაბური გავხადოთ ეს ფესტივალი. ახალი წლიდან ჩვენ დავიწყებთ ამ თეატრში სხვადასხვა ღონისძიების გატარებას, რაც ქვია ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და ასევე ახალი რეპერტუარზე დავიწყებთ ზრუნვას. Спектакль შემდეგ დააჯილდოვეს სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებული თეატრები და მათი წარმომადგენლები. Призები სულ 12 ნომინაციაში გაიცა.